ეთერშია ქრონიკა 8 საათზე. ხატი აკვატაძესთან და ლევან ჯავახიშვილთან ერთად. საღამოშვიდობისა დღის მთავარი თემებით ქრონიკა მოვლენათა ეპიცენტრია. საღამოშვიდობისა, ვაჯამებთ საინფორმაციო დღეს. Спецоперация Пуничалаში დაკავებული ნარკორეალიზატორებიდან ძიმე დანაშაულში ჩართული მცირეწლოვანი ბავშვი. Шарл Мишелის შეთანხმების აღსრულება დაიწყო. ისურვებდი ყველას, ის არჩეული. თავი ადგილი დაიკავა აქედან მოახდინონ პოლიტიკური ოპონენტები. ბოიკოტი დასრულდა. ახალი ეტაპი მეათე მოწვევის პარლამენტში. ეს შეთანხმება უნდა იყოს ახალი ფურცელი, როგორც ქართულ პოლიტიკაში, ასევე საქართველოს განვითარებაში. პრემიერის ინიციატივა და ბაკურიანის ახალი სიცოცხლე. ძლიერი რეგიონი, ძლიერი საქართველო. პროექტ განახლებული რეგიონების ფარგლებში კურორტზე მასშტაბური სამუშაოები დაიგეგმა. სინოფარმით ვაქცინაციისათვის რეგისტრაცია დაიწყო. 18-დან 60 წლამდე მოქალაქეებისთვის სინოფარმი არის უსაფრთხო ვაქცინა. საქართველოს ფაიზერის მილიონ დოზასელის პრემიერი კომპანიის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარეს და აღმასრულებელ დირექტორს ესაუბრა. ახი ყავსაძის ეპოქის დასასრული. ქართული კულტურის ისტორია ამ ადამიანის კარიერაში წარმოუდგენელია. ლეგენდარული მსახიობის ხელწერა, რომელიც აღარასოდეს განმეორდება. პარლამენტის ახალი სპიკერი ქედი ქაშაკაშვილი ემზადება პირდაპირ ეთერისთვის. მიშელის შეთანხმების ხელმომწერები საკანონმდებლო ორგანოში სოფობერიძე რამდენიმე წუთში შემოგვიერთება. სააკაშვილის გუნდის მორიგი დესტრუქციული მცდელობა ლევან კვატაშიძე მელიას ულტიმატუმის შესახების საუბრებს. რურუა ნაციონალებს პარლამენტში შესვლას ურჩევს. შეწყალებულის განცხადებას მარიამ ქართველიშვილი გაგვაცნობს. ოპოზიციის უმეტესობისათვის ქუჩა პარლამენტმა ჩაანაცვლა. პოლიტიკური ცხოვრება ამ კუთხითაც ნორმალურ რიტმს უბრუნდება. საკანონმდებლო ორგანოში დღეს ხალხმრავლობა იყო. მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერები ორბელიანების სასახლის შემდეგ ერთად პირველად აქ შეიკრიბნენ. ექსკურსიის შემდეგ სამუშაოდ ამ სივრცეში პირველად მივიდნენ გირჩის წევრები. პირველი გამოცდილებაა ეს ლელოსთვის და რამდენიმე უფრაქციო დეპუტატისთვისაც. ოპოზიციის წარმომადგენლობა გაზრდილია და ამ საინტერესო შემადგენლობას ახალი თავმჯდომარე გაუწყვება. პარლამენტში ამნისტიის შესახებ კანონ პროექტის სავარაუდოდ ორი ვერსია დარეგისტრირდება. ოპოზიციასთან რამდენიმე საათიანი შეხვედრის შემდეგ მართველი გუნდი განცხადება სწორედ ახლა გააკეთებს და ანრი ოხანაშვილს ვრთავთ პირდაპირ ეთერში. იმდინარეობდა ინტენსიური მოლაპარაკებები შარლ მიშელის ეგიდით. იცით, რომ ევროპული საბჭოს პრეზიდენტის ჩართულობით საბოლოოდ საქართველოს პოლიტიკური პარტიების მიერ 2021 წლის 19 აპრილს ხელმოწერილი იქნა კონკრეტული შეთანხმება. ამ შეთანხმებიდან გამომდინარე ხელმომწერმა პოლიტიკურმა პარტიებმა ვიკისრეთ მთელი რიგი ვალდებულებები და პასუხისმგებლობა. ამის შესაბამისად ამ შეთანხმებიდან გამომდინარე ერთ-ერთი ასეთი პუნქტი შეეხება ამნისტიის აქტის გამოცემას. მოგეხსენებათ, რომ ბოლო დღეებში ქართული ოცნების წარმომადგენლები მართავდით საკმაოდ საქმიან და ინტენსიურ შეხვედრებს იმ ოპოზიციურ ჯგუფებთან, რომლებიც არიან ხელმომწერნი ამ შეთანხმების. ჩვენ ჰქონდა აზრთა გაცვლა-გამოცვლა. პრინციპების დონეზე ძირითადი თანხმედრა არის იდეებში და ძირითად საკითხებში, თუმცა არის გარკვეული განსხვავება. აქედან გამომდინარე, ქართული ოცნების გუნდმა მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შევასრულოთ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება და დავაინიცირებთ ამნისტიის შესახებ კანონპროექტი. რათა შემცირდეს პოლარიზაცია ქართულ პოლიტიკაში და თავიდან იქნეს არიდებული 2019 წლის 20 ივნის საქართველოს პარლამენტის შენობაში შეჭრის მცდელობასა და პოლიციელების ძალადობის, აგრეთვე აღნიშნულ დანაშაულებრივ ქმედებებზე სამართალდამცავი ორგანოების წარმომადგენლების მიერ უფლებამოსილების გადამეტებით რეაგირების საკითხების გადაჭარბებული პოლიტიზება. აქედან გამომდინარე, ამ ამნისტიის მიზანი მდგომარეობს იმ შეთანხმების შესრულებაში, რაზეც ყველამ ვიკისრეთ ვალდებულება და პასუხისმგებლობა, რაც შეეხება შინაარსობრივ საკითხს. ამნისტია გავრცელდება და სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის და საჯილისაგან გათავისუფლდება ყველა პირი, რომელმაც 2019 წლის 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით ჩაიდინა დანაშაული. ასევე ეს შეეხება როგორც დანაშაულის მომზადებას, ისევე მცდელობას. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისა და საჯილისაგან გათავისუფლების საკითხი შეეხება ასევე პირობით ჯარს. რაც შეეხება საკითხს იმასთან დაკავშირებით, თუ ვიზე შეიძლება არ გავრცელდეს, ამასთან დაკავშირებითაც ჰქონდა პოზიციები და ამ საკითხთან დაკავშირებით მაქსიმალურად დავაახლოვეთ ჩვენ პოზიცია. კონვენციური დათქმა, რომელიც გულისხმობს, რომ არ შეიძლება გავავრცელოთ ჩვენ
ამისტია წამებაზე, წამების მუქარაზე, არა ადამიანურ მოპყრობაზე და ასევე ჯანმრთელობის განზრახ წინ დაზიანებაზე, ეს პუნქტიც არის ჩადებული ჩვენ მიერ დაინიცირებულ კანონპროექტში. ასევე ერთი მნიშვნელოვანი კომპონენტი, პირი, რომელსაც არ სურს, რომ ისარგებლოს ამნისტიით, მას სრულად ექნება სამართლიანი სასამართლოთი სარგებლობის უფლება. დიდი მადლობა. როგორც მოვისმინეთ, უმრავლესობამ ამნისტიის კანონპროექტის საკუთარი ვერსია გააცნო საზოგადოებას, განცხადება ანრიო ხანაშვილმა გააკეთა. ბოიკოტის რეჟიმი დასრულებულია, ოპოზიციის დიდი ნაწილი პარლამენტშია, საკანონმდებლო ორგანოს მიღმა მხოლოდ რადიკალები ირჩებიან. სააკაშვილის გუნდის მომხრეებმა მიშელის დოკუმენტის ხელმომწერებს აქციაც კი მოუწყვეს და მოღალატეება ჩერაცხეს. დესტრუქციული მცდელობების მიუხედავად საპარლამენტო ცხოვრების ეს დღე შედგა. შეთანხმება ხალხს იმედი არ უნდა გაუცროლოს და ეს უნდა იყოს ახალი ფურცელი. ასეთი გზავნილები ისმოდა დღეს სხდომათა დარბაში ახლად შესული დეპუტატებისაგან. სოფო ბერიძე გვიერთდება სტუდიაში. ვიდრე შენს რეპორტაჟს ნახავთ, რომელიც საკმაოდ საინტერესო პროცესსა დღესასახავს პარლამენტიდან, ვინ არ მივიდა საკანონმდებლო ორგანოში. ბარიერ გადალახული ოპოზიციური პარტიებიდან ხატია 6-კვირიანი ევროპული მედიაციის შემდეგაც ამომრჩევლის მიერ ნაკისრვალდებულებაზე უარს ამბობს და ამ დროისთვის პარლამენტში საქმიანობას არ იწყებს ნაციონალური მოძრაობა გიგაბოკერიას ევროპული საქართველო ლეიბორისტული პარტია და ამას გარდა იცით, რომ შარლ მიშელის დოკუმენტს არ შეუერთდა არც პატრიოტთა ალიანსი. დოკუმენტს ხელი მოაწერეს ნაციონალური მოძრაობისა და ევროპული საქართველოს ყოფილმა თავმჯდომარეებმა, თუმცა გრიგოლ ვაშაძე და დავით ბაქრაძე ის გამონაკლისები იყვნენ, რომლებიც აღებული ვალდებულების მიუხედავად დღეს საკანონმდებლო ორგანოში არ მისულან. დავით ბაქრაძემ განმარტა, რომ საპარლამენტო საქმიანობას მელია რურუას საქმეში კონკრეტული შედეგების მიღწევის შემდეგ შეუდგება. რას აპირებს გრიგოლ ვაშაძე? ეს არავისთვის უთქვამს, ჟურნალისტებისთვის არ უთქვამს ყოველ შემთხვევაში. მეათე მოწვევის პარლამენტის ახალი ცხოვრება კი ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. 6-თვიანი ბოიკოტის შემდეგ მიშელის შეთანხმებაზე ხელმომწერებისთვის პარლამენტამდე მისასვლელი გზა რთული და შეურაცხმყოფელი შეძახილებით სავსე გამოდგა. ევროპულ შეთავაზებაზე დათანხმება მათ ნაციონალურ მოძრაობასთან აფილირებულმა აქტივისტებმა გაუპროტესტეს. ხელმომწერებს იმის მტკიცება დაასჭირდათ, რომ ამნისტიის კანონპროექტით მძიმე დანაშაულებში ბრალდებულთა შეწყალებას არავინ აპირებს. თანხმობის გარეშე არ შეიწყალებენ ის პოლიციელები, რომელიც არც არ შეიწყალებენ თქვენს გარეშე. სტუმრებს ფოიეში მასპინძლები ელოდნენ. ისინი, ვინც მეათე მოწვევის პარლამენტში ოპოზიციიდან ერთ-ერთი პირველები შევიდნენ და ისინი, ვინც ამის გამო კოლეგებისგან მწვავედ გაილანძღნენ. გირჩში სულაც არ უკვირთ, რომ სხდომათა დარბაში მაინც აქამდე გაჯიუტებულებმა შეასწრეს. შემასწრეს. ახლა აქ შემოსვლისას ჩემი ემოცია გავს იმას, ეს სახლში რემონტს რო გააკეთებ და მე რომ გარემონტებულში შეხვალ, იმიტომ რომ მე ამ შენობაში პრარაბად ვიყავი ფაქტიურად. 10 წლის მერე პირველად მივდივარ სამსახურში, მანამდე მე ვქმედი ხოლმე სამსახურებს. შემდეგ იყო მათი პირველი განცხადებების ხდომათა დარბაში და მადლობა მედიატორს გაწეული შრომისთვის. ახალი ფურცელი მეათე მოწვევის პარლამენტის ცხოვრებაში და იარების მოშუშება ამნისტიის გზით. 6-თვიანი ბოიკოტის შემდეგ დეპუტატები ამბობენ, რომ შერიგების დროა. აუცილებელია, რომ ეს დოკუმენტი სრულფასოვნად განხორციელდეს იმისათვის, რომ ჩვენ დავანახოთ ჩვენს ამერიკა და ევროპელ მეგობრებს, რომ საქართველო იმსახურებს ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სწრაფ გაწევრიანებას. ეს შეთანხმება არის ქართველი ხალხის გამარჯვება. ეს შეთანხმება უნდა იყოს ახალი ფურცელი, როგორც ქართულ პოლიტიკაში, ასევე საქართველოს განვითარებაში. შეთანხმება არ არის ცუდი. შეთანხმება ეს არის ევროპული კულტურა. ამნისტია, ეს არის გზა არა დავიწყებისკენ, არამედ იარების მოშუშებისკენ. იმისთვის, რომ ჩვენ არ ვიყოთ ჩაჭიდებული წარსულ დრამას, წარსულ ტკივილს და შევძლოთ როგორც საზოგადოებამ, რომ წინ წავიდეთ. მართველი პარტია პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იღებს მიუხედავად ოპოზიციის ნაწილის დესტრუქციული ნაბიჯებისა, სათანადოდ შეასრულოს შარლ მიშელის დოკუმენტით ნაკისრი ვალდებულება. ის, ვინც შეთანხმების მონაწილეა, ქართული ოცნებისთვის გამარჯვებულია. დამარცხებულები შეთანხმების მიღმა დგანან.
მოლაპარაკებებში ჩართულმა უთხმო პოლიტიკურმა პარტიამ მაინც არ მოაწერა ხელი 19 აპრილის შეთანხმებას. ამით კიდევ ერთხელ მკაფიო ზღვარივლება პროდასალურ და ანტიდასალურ პოლიტიკურ ძალებს შორის. მიუხედავად ოპოზიციის რადიკალური ნაწილის მიერ გადადგმული ამ დესტრუქციული ნაბიჯებისა, ქართული ოცნება თავისი პასუხისმგებლობით უზრუნველყოფს შეთანხმების სათანადოდ აღსრულებას. ყველა, ვინც დღეს ამ შეთანხმების მხარეს დგას, გამარჯვებულია. ყველა, ვინც ამ შეთანხმებას უარყოფს, დამარცხებული. მათ მხოლოდ ორი გზა დარჩათ. ან აღიარონ საკუთარი მარცხი, ხელი მოაწერონ შეთანხმებას და შემოვიდნენ პარლამენტში, ან ქვეყნის პრობაში გაჯიუტელებულები საბოლოოდ ჩამოყალიბდნენ როგორც მარგინალური პოლიტიკური ჯგუფები. ეს დოკუმენტი ითვალისწინებს იმას, რომ საქართველოში პოლიტპატიმარი არ არის. არის ასოცირება გარკვეული ძალების მხრიდან ვიღაცის პოლიტიკური საქმიანობის გამო თითქოს სამართლებრივი დევნა აქვს თუ არა. ამიტომ ეს არის დოკუმენტი, რომლის სულისკვეთებაც არის, რომ დღევანდელი მდგომარეობის გაუმჯობესება როგორ შეგვიძლია. მინდა მოგილოცოთ, რომ ოპოზიცია გათავისუფლდა სააკაშვილის და ბოკერიას მძელობიდან. ის რაც აქამდე ხდებოდა პარლამენტის ახალი თავმჯდომარისთვის ხელოვნური კრიზისი იყო. კახა კუჭავას სჯერა, რომ დღეიდან საპარლამენტო ცხოვრებაში ახალი ეტაპი იწყება. მეათე მოწვევის შემადგენლობა მრავალპარტიულობის გარდა იმითაც გამოირჩევა, რომ შეთანხმების შემდეგ იქ პარლამენტის ოთხი ყოფილი თავმჯდომარე იმუშავებს. ყველა დიდი მადლობა, ვინც იზრუნა იმისთვის, რომ საპარლამენტო ცხოვრება ჩვენ რეჟიმში ჩამდგარიყო. მე მჯერა, რომ დღესაც ყველანი გამარჯვებულები ვართ. რაც მთავარია, გამარჯვებულია ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხალხი. შედგა მრავალპარტიული პარლამენტი ოპოზიციის ფართო სპექტრის მონაწილეობით, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დარბაზში ამომრჩეველთა ხმა მაქსიმალურად არის წარმოდგენილი და გაისმება. ეროვნულ და ევროპულ შეთანხმებას წოდებული დოკუმენტის მიღმა საკუთარი გადაწყვეტილებით ახლა არიან სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობა, ერთი მანდატის მფლობელი შალვა ნათელაშვილი, ირმა ინაშვილის პატრიოტთა ალიანსი, დეპუტატი პარლამენტში არც ლიდერების გარეშე დარჩენილ გიგა ბოკერიას ჰყავს. ასე მათ უარი ევროპას უთხრეს სხვებმა სხდომათა დარბაში საკუთარი ადგილები დაიკავეს. გამოჩნდა ჭიჭე ვაშაძე. ბატონო. ჩანს ძვირფასი ოპოზიცია. პოლიტიკური და საკანონმდებლო ცხოვრების ახალი ეტაპი დაიწყო. ამ სტარტისთვის ქართულმა ოცნებამ სპიკერის პოსტზე კახა კუჭავა უკეთეს კანდიდატურად მიიჩნია, იმ მოტივით, რომ ორგზის ვიცესპიკერი ბოლო თვეების მძიმე პოლიტიკურ პროცესში არჩილ თავაკვაძის მსგავსად არ იყო ჩართული. პარლამენტის ახალ თავმჯდომარეს ყოფილი პრემიერის გუნდში გადანაცვლებულმა არც ერთმა დეპუტატმა არ დაუჭირა მხარი. კახარიას ექვსეულის პოზიციის მიუხედავად 41 წლის კუჭავამ სპიკერის ტრიბუნა უკვე დაიკავა და პირობა დადო, რომ ეცდება იყოს მაქსიმალურად დაბალანსებული და ნეიტრალური. როგორია განწყობა პირველი კანონმდებლის მიმართ? ქეთი ქაშაკაშვილი გვეტყვის. 86 ხმით 6-ის წინააღმდეგ კახა კუჭავა გახდა პარლამენტის თავმჯდომარე, 6-ვე დეპუტატი, რომელმაც მისი კანდიდატურის წინააღმდეგ მისცა ხმა, არის გიორგი გახარიას გუნდის წევრი. დღეს მათ თქვეს, რომ მათთვის გაუგებარია არჩილ თავაკვაძის გადაწყვეტილება, გაუგებარია რატომ გადადგა ის თანამდებობიდან, მიუხედავად იმისა, რომ თავად არჩილ თავაკვაძემ დღეს საკმაოდ ვრცლად და დეტალურად ისაუბრა იმ კონკრეტულ მიზეზებზე, რის გამოც მიიღო თანამდებობიდან გადადგომის შესახებ გადაწყვეტილება. განსხვავებით გიორგი გახარიას გუნდისგან, დღეს კახა კუჭავას ჰქონდა საპარლამენტო ოპოზიციიდან როგორც ევროპელი სოციალისტების, ისე პარტია მოქალაქეების მხარდაჭერა. ვიდრე პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობას დაიკავებდა, კახა კუჭავას ხდომათა დარბაზში ორ ყოფილ თავმჯდომარეს შორის იჯდა. მეათე მოწვევის საკანონმდებლო ორგანოს რიგით მეორე თავმჯდომარე თანამდებობაზე 86 ხმით 6-ის წინააღმდეგ აირჩიეს. შემდგომ იქნება ბოლომდე მონდომება და მცდელობა, რომ მაქსიმალურად იყოს დაბალანსებული და ნეიტრალური. რა თქმა უნდა, მე პოლიტიკურ გუნდს წარმოვადგენ და მე ქართული ოცნებიდან ვარ არჩეული, ამ გუნდის წევრი ვრჩები და ჩემი პირადი მოსაზრებები ყოველთვის მექნება, მაგრამ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, რომელსაც ხდომა მიყავს, აუცილებელი არის ის იყოს ძალიან დაბალანსებული და ნეიტრალური. ამისთვის კიდევ ერთხელ გავიმეორებ და მიკერძებული არ იყოს ხდომათა დარბაზში განსაკუთრებით. კენჭისყრა ფარული იყო, თუმცა საპარლამენტო ოპოზიციიდან ევროპელმა სოციალისტებმა და პარტია მოქალაქეებმა პოზიცია ღიად დააფიქსირეს. კახა კუჭავას კანდიდატურას მათ მხარი დაუჭირეს. კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიიღეს იმ ოპოზიციონერმა დეპუტატებმა, რომლებიც პარლამენტში დღეს პირველად შევიდნენ. თუ გადავხედავთ თუნდაც მის პოლიტიკურ განცხადებებს, ის ყოველთვის იყო დაბალანსებული და ყოველთვის იყო კორექტული განსაკუთრებით ოპოზიციის მიმართ. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, რაც სწორედ მიმაჩნია, იმას ვაკეთებ ყოველთვის და სწორედ მიმაჩნია მეც და ალეკოსაც, რომ კახა კუჭავას დაუჭიროთ მხარი.
მე ვფიქრობ, ესეთი ბექგრაუნდის ადამიანი ძალიან ბევრის მიღწევას შეძლებს ჩვენი პარლამენტის საკეთილდღეოდ და სასიკეთოდ. ამიტომ სრულიად ევროპელი სოციალისტები თქვენ დღეს ხარც დაგიჭერთ. პარლამენტის თავმჯდომარის თანამდებობაზე კახა კუჭავას კანდიდატურის წინააღმდეგ 6 ხმა გიორგი გახარიას გუნდის წევრებმა მისცეს და ეს ფაქტი თავადვე დაადასტურეს. კახა კუჭავას კანდიდატურას მხარი არ დაუჭერეთ, იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ არ ჩათვალა საჭიროთ რატომღაც, რომ საზოგადოებას აუხსნას, მოქალაქეს აუხსნას, რატომ გადადგა პარლამენტის თავმჯდომარე. ვერ გავიგე ამ ცვლილების მიზეზები და შესაბამისად ჩვენ მაგუნდა დააფიქსირა პოზიცია, რომ ეს არ გაუგებარი. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე დარწმუნებულია, რომ კახა კუჭავა ღირსეულად უპასუხებს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც პარლამენტის წინაშე დგას. რაც შეეხება არჩილ თალაკვაძეს, საკუთარი გადაწყვეტილება მან დღეს კიდევ ერთხელ ახსნა. პარლამენტს რა თქმა უნდა სჯობს, რომ გაუძღვეს ადამიანი, რომელიც არ იყო პირდაპირ მხარე ამ მოლაპარაკებებში, ვინაიდან მე ირაკლი კობახიძეს, შალვა პაპულაშვილს მოგვიწევს უკვე რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი დებატები, ძალიან მნიშვნელოვანი განხილვები და დისკუსიაში შესვლა ხელმომწერო ოპოზიციასთან, ვინაიდან ჩვენ წარმოვადგენდით პარტიას ამ მოლაპარაკებებში. ჩვენ ყველა ვართ დარწმუნებული, რომ კახა კუჭავა იქნება შესანიშნავი პარლამენტის თავმჯდომარე, რომელიც სათანადოდ წარმართავს პარლამენტის მუშაობას და უპასუხებს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც დგას პარლამენტის წინაშე, როგორც ყოველდღიურ საქმიანობაში, ასევე იმ თვალსაზრისით, რომ თვისებრივად დამატებით უნდა გაძლიერდეს პარლამენტის ინსტიტუციური შესაძლებლობები და მისი რესურსები. კახა კუჭავა პარლამენტის თავმჯდომარის რანგში საქმიანობას უკვე შეუდგა. პირველი სხდომა მისი თავმჯდომარეობით დღეს გაიმართა. უარი ამნისტიის განუბრუნდეს და თანხმობა ევროკავშირის გირაოს, ეს მელიას ახალი ფორმულაა. თვეების გაჯიუტების შემდეგ ბრალდებული ცდილობს ვითარება ისევ დაძაბოს და ოპოზიცია ციხიდან მოუწოდებს მიშელის შეთანხმების ჩაშლისაკენ. წერილი რუსთავის საპატიმროდან მართველი გუნდის ოპონენტებისთვისაც გაუგებარია. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს შეახსენეს, რომ დასავლელი პარტნიორების მიერ გადახდილი თანხა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისაგან ვერ გაათავისუფლებს, შესაბამისად ამნისტია მელიას ინტერესშია. ლევან კვატაშიძე გვერდება. რატომ ვერ გათავისუფდება ნიკა მელია გირაოს სანაცვლოდ სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან? დღეს ამის ახსნას პარლამენტში მართველი გუნდის წარმომადგენლები შეეცადნენ. ითქვა, რომ გირაო ეს არის არასაპატიმრო აღკვეთის ღონისძიების ერთ-ერთი ფორმა, ამნისტია კი საშუალება, რომ დასრულდეს სამართლებრივი დავა. ნიკა მელიას სურვილმა მიიღოს ევროპული შეთავაზება დღეს გაურკვევლობა ოპოზიციაშიც გააჩინა. მართველი გუნდის წარმომადგენლები კი კიდევ ერთხელ დარწმუნდნენ, რომ ამ გადაწყვეტილებას აქვს ერთადერთი მიზანი, გაურკვევლობა შეიტანოს და ფრთხე დაემუქროს შარლ მიშელის დოკუმენტის აღსრულებას. ნიკა მელიას განცხადება ფიქრობ უფრო მიმართულია იქეთკენ, რომ დესტრუქცია მოუწყონ ამ შეთანხმებას და როგორმე დააბნიონ საზოგადოება. პოლიტიკური გაურკვევლობა მიშელის დოკუმენტის გარშემო. ამ განწყობის შექმნის სურვილი ქართულმა ოცნებამ ნიკა მელიას გზავნილ შეამოიკითხა. ბრალდებული შეცვლილი პოზიცია გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლდეს არ უკვირთ უმრავლესობაში. მელიას დღეს პარლამენტიდან სამართლებრივად დაუხსნეს, რა განსხვავება გირაოს და ამნისტიას შორის. გირაო არ არის იმის გარანტია, რომ ნიკა მელია საბოლოოდ დარჩება თავისუფლებაზე. ამისთვის საჭიროა ამნისტია. თუ ისინი ამნისტიას არ ეთანხმებიან, აქ არის მთელი ხელმომწერი ოპოზიცია, დღეს შეუძლიათი გამოვიდნენ და დააფიქსირონ საკუთარი დამოკიდებულება. ნიკა მელიას შეცვლილმა პოზიციამ გაურკვევლობა ოპოზიციაშიც გააჩინა. მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერებიდან ნაწილი ფიქრობს, რომ მისი გადაწყვეტილება მედიატორებს უნდა ეცნობოს. მეორე ნაწილისთვის კი ბრალდებული მელიას პოზიცია გამაღიზიანებელი დირექტივაა. ნიკა მელიას დირექტივები საერთოდ არ მაინტერესებს. და რაღაცა ციხეში დაწერილი აპრილის თეზისები. რას დაუჭერთ ხარს და რას და სას არ დაუჭერთ ხარს, ამას ჩვენ გადავწყვეტ ჩვენი პარტია და სულ არ მაინტერესებს მელია იქიდან რა იმაში რა გაზეთ პრავდაში რა იმ დირექტივებს აქვს. თუ მედიაციის მხარე ითქვის, რომ ამ შემთხვევაში შეთანხმება შესრულებულად ჩაითვლება, მაშინ ამნისტიის გარეშე კი ბატონო, მაგრამ ჯერჯერობით ამნისტია ერთ-ერთი გზა არის საბოლოოდ პასუხისგებლობის შეწყვეტისაკენ. მე ვაპირებ, რომ ნიკა მოვინახულოს საპატიმროში და მასთან მქონდეს საუბარი შესაძლოთ ზებზე, იმისთვის რომ ჩვენ რაც შეიძლება სწრაფად დავხუროთ ეს თემა მისი პატიმრობის. ქართულ ოცნებაში მიაჩნიათ, რომ ნიკა მელიამ ევროპული გირაოს მიღებით ევროპული შეთანხმების ჩაშლა გადაწყვიტა. მათი აზრით, დოკუმენტში შეტანილი ყველა პუნქტი შესრულდება, მათ შორის ამნისტიის კანონი, რადგან ეს პარტნიორების წინაშე აღებული პოლიტიკური პასუხისმგებლობაა. როდესაც ის ამბობს,
რომ გირავს გადაიხდეს და გამოვა, მაგრამ ის ადამიანები, რომლებიც მისგან იყვნენ გაბრიყვებული და რომლებიც უტევდნენ პარლამენტს უნდა შევიდნენ ციხეში, ეს არ არის გაცვლის საქციელი. მან გაცურად უნდა მიიღოს ყველაფერი, რაც არის მათ შორის გაწერილი შეთანხმებაში. აი, ნებისმიერი ადამიანის არ არის მხოლოდ ნიკამელი, ყველა იხდის გირაოს, თუ მას სურვილი აქვს, რომ გირაოს გადახდის შემდეგ დატოვოს საპყრობილე. ამიტომ ჩვენ ერთი ვიცით ძალიან კარგად, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეს კანონპროექტი, რომელიც დარეგისტრირდება, რომელიც ამ კანონმა ამ პარლამენტმა უნდა მიიღოს. ორთვიანი პატიმრობის შემდეგ ნიკა მელიამ პოზიცია შეცვალა და ევროპული გირაოს სანაცვლოდ საპატიმროს დატოვება გადაწყვიტა. გაითხოვეთ ამინისტია და ამ შემთხვევაში მე, ნიკა მელია, ვიღებ სრულ პასუხისგებლობას. დავთანხმდე ევროკავშირის მიერ შემოთავაზებულ გირაოს და ამ პირობით დავტოვო საპყრობილე. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარემ პოზიცია მას შემდეგ შეცვალა, რაც მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერებმა შეთანხმების შესრულება დაიწყეს. უფალია ცეცხლსასროლი იარაღის მართლსაწინააღმდეგო შეძენას შენახვა ტარებისათვის მსჯავრდებული პრეზიდენტმა შეიცვალა. საპატიმროდან გამოსული ნაციონალურ მოძრაობას პარლამენტში შესვლისკენ მოუწოდებს მარიამ ქართველიშვილმა მოისმინა შეწყალებულის პირველი განცხადებები. მივესალმები შეთანხმების პირველი ნაწილის შესრულებას. ვასრულებ ჩემს სიტყვას და ვაწერ ხელ შეწყალების აქტს. სალმე ზურაბიშვილის ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში გიორგი რურუამ დატოვა სასჯელო ხსროების ნომერ მერვე დაწესებულება. მან თქვა, რომ ნიკა მელია უნდა განთავისუფლდეს და ნაციონალური მოძრაობა უნდა შევიდეს პარლამენტში. ბუნებრივია, ჩვენ ვკითხეთ გიორგი რურუას, აპირებს თუ არა ის სამომავლოდ პოლიტიკურ პროცესებში ჩართვას, რაზეც გიორგი რურუამ თქვა, რომ არ არის აუცილებელი პოლიტიკოსი იყო იმისთვის, რომ პოლიტიკურ პროცესებში იღებდა მონაწილეობას და როგორც ადრე, ახლაც აპირებს, რომ სამოქალაქო სექტორიდან ჩაერთოს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში. გიორგი რურუა მადლობას უხდის პარტნიორებს, ოპოზიციის წევრებს, მას ციხესთან დახვდნენ ოპოზიციის წარმომადგენლები, ასევე მთავარი არხის გენერალური დირექტორი ნიკა გვარამია. გიორგი რურუამ საკმაოდ ვრცლად ისაუბრა იმის შესახებ, თუ რატომ არის პოლიტიკური პატიმარი. მისი აზრით, ის ამბობს, რომ ამის მოტივი არის ის, რომ ის ეხმარებოდა სამოქალაქო სექტორს. მე რო ნიკას ადგილზე ვიყო, ევროკავშირის გიროს მივიღებდი. ეხა ნიკა უნდა გამოვიდეს რაფად, ფიქრობ, რომ ნაციონალური მოძრაობაც უნდა შევიდეს პარლამენტში და დანარჩენ პარტიებიც. რადგან პოლიტიკურ ასე ვთქვათ, ამ საქმიანობაში ვიყავი როგორც მოქალაქე, როგორც სამოქალაქო ორგანიზაციის წევრი, ვთქვათ, არასამთავრობოსიც, როგორც ფიზიკური პირი, როგორც ანტისაოკუპაციო მოძრაობას ეხმარებოდი, ისე მთავარი არხის ერთ-ერთი მეწილე ვარ. არა, მე ვარ აქტიური მოქალაქე და არჩევი აქტიური მოქალაქე. პოლიტიკა მარტო პოლიტიკოსების საქმე არ არის, ჩვენი საქმე არის, ჩვენ უნდა გავაკეთოთ. გიორგი რურუას გათავისუფლებას აფასებენ როგორც ოპოზიციაში, ასევე მართვალ გუნდში. აქ მიესალმებიან შეთანხმების შესრულებას, ასევე მართვალ გუნდში ამბობენ, რომ ახლა მთავარია შეთანხმება ბოლომდე შესრულდეს. სწორედ ამ თემაზე აკეთებენ აქცენტს ოპოზიციაშიც. კარგია, რომ შეთანხმება სრულდება მისი სხვადასხვა მონაწილეების მიერ. მე მინდა, რომ ამ შეთანხმებას კიდე შემოუერთდნენ ჩვენი კოლეგები ნაციონალური მოძრაობიდან. მიუხედავად იმისა, როგორი იქნება ჩემი პერსონალური დამოკიდებულება კონკრეტული პირის მიმართ, ან კონკრეტული აქტის მიმართ და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ეს ნაბიჯიც დაკავშირებულია სწორედ იმ შეთანხმების შესრულებასთან, რომელზეც ვისაუბრეთ. გიორგი რურუა 2019 წლის ნოემბერში დააკავეს ჭავჭავაძეზე სასაფლაოს მიმდებარე ტერიტორიაზე. მას ჩხრეკის შედეგად ამოუღეს ცეცხლსასროლი იარაღი, მჭიდი და ვაზნები. ის თავს უდანაშაულოდ მიიჩნევდა, თუმცა ამის მიუხედავად მის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი გამოცხადდა. სასამართლომ სრულად გაიზიარა წარდგენილი მტკიცებულებები პროკურატურის. უკვე დღეს კი, წელიწად ნახევრის შემდეგ, პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილის შეწყალების აქტის გამოცემიდან რამდენიმე საათში გიორგი რურუამ დატოვა სასჯელო ხსროლების ნომერ მერვე დაწესებულება და მან მოუწოდა ნაციონალურ მოძრაობას, რომ შევიდნენ პარლამენტში და ახლა თქვა, რომ ჯერი არის ნიკა მელიას გათავისუფლებაზე. მადლობა მარიამ. მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.
სპეცოპერაცია ფონიჭალაში პოლიციამ სამი ნარკორეალიზატორი დააპატიმრა. გამოძიების ინფორმაციით დანაშაულებრივი დაჯგუფების წევრებს მძიმე დანაშაულში მცირეწლოვანი ბავშვი ყავდათ ჩართული, რომელიც ახლა სოციალური სააგენტოს ზედამხედველობის ქვეშ არის. ბრალდებულები ერთი ოჯახის წევრები არიან. ბრალის დამტკიცების შემთხვევაში მათ უვადო პატიმრობა ემუქრებათ. ერთი ოჯახიდან სამი ნარკორეალიზატორი, დედა, მამა და სრულწლოვანი შვილი. შინაგან საქმეთა სამინისტრომ რამდენიმე საათიანი სპეცოპერაციის შემდეგ დააკავა. საქმე არის უპრეცედენტო, რადგან დანაშაულებრივ ჯგუფს დიდი ოდენობით ნარკოტიკის რეალიზაციის საქმეში ასევე ჩართული ხავდათ ოჯახის მცირეწლოვანი წევრიც. ნარკოტიკული საშუალებების გამსაღებელი პირები იქნენ დაკავებული თბილისის საქალაქო სასამართლოს მიერ გაცემული განჩინების საფუძველზე. აღნიშნული ღონისძიება უპრეცედენტოა თავისი მნიშვნელობით, ვინაიდან სქემაში ჩართული იყო არასრულწლოვანი ბავშვი, რომელიც კონკრეტულ ლოკაციებზე ახდენდა ნარკოტიკული საშუალებების განთავსება შემდგომი გასაღების მიზნით. გამოძიებამ დაადგინა, რომ დაკავებულები წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით მოქმედებდნენ. სქემა ასეთი იყო: აა ნარკოტიკული საშუალებების შემძენ პირებთან კავშირს ამყარებდა, ხოლო ოჯახის დანარჩენი წევრები დათქმულ ადგილზე მყიდველისთვის ნარკოტიკული საშუალების მიწოდებას და ფულის მიღებას უზრუნველყოფდნენ. უწყების მიერ მოპოვებულ ვიდეო მასალაში ჩანს ისიც, თუ როგორ ჰყავდათ დაკავებულებს მათი 7 წლის შვილი დანაშაულებრივ საქმიანობაში ჩართული. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის დირექტორის მოადგილემ გიორგი ლილუაშვილმა დეტალურად განმარტა, რა საგამოძიებო მოქმედებები მიმდინარეობდა რამდენიმე თვის განმავლობაში დანაშაულებრივი დაჯგუფების გამოსავლენად. რაც შეეხება არასრულწლოვანს, მოზარდის ინტერესების დაცვის მიზნით საქმეში უკვე ჩართულია სოციალური სამსახური და ყველა სხვა შესაბამისი უწყება. გამოძიებით დადგინდა, რომ დაკავებულებმა წინასწარ შემუშავებული გეგმის მიხედვით გაინაწილეს როლები და ნარკოტიკულ საშუალებებს სისტემატურად ასაღებდნენ. გეგმის მიხედვით ერთ-ერთი დაკავებული ნარკოტიკული საშუალებების შემძენ პირებთან კომუნიკაციას, ხოლო ორი ბრალდებული მყიდველისთვის დათქმულ ადგილზე ნარკოტიკული საშუალებების განთავსებას და ფულის მიღებას უზრუნველყოფდა. მათ დანაშაულებრივ საქმიანობაში სამწუხაროდ ჩართული ყავდათ მცირეწლოვანი ბავშვი. სამართალდამცველებმა მოსამართლის განჩინების საფუძველზე რამდენჯერმე განახორციელეს ბრალდებულებისგან ნარკოტიკული საშუალება ჰეროინის საკონტროლო შესყიდვა და აღნიშნული შესყიდვის ფარული აუდიო ვიდეო ჩაწერა. მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზეც ცენტრალურ კრიმინალურ პოლიციასთან ერთად კოორდინირებულად თავიდანვე იყო ჩართული ჩვენი დეპარტამენტი. მყისიერად მოხდა შესაბამისი უწყებების ინფორმირება, მათ შორის ინფორმაცია მიეწოდა მეურვეობისა და მზრუნველობის ორგანოს. მათი მონაწილეობით არასრულწლოვანი გადაყვანილი იქნა უსაფრთხო ადგილას. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის მეოთხე ნაწილით მიმდინარეობს, რაც გულისხმობს წინასწარი შეთანხმებით ჯგუფის მიერ განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენას, შენახვას და გასაღებას, დანაშაული 8-დან 20 წლამდე ან უვადოდ თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. ბაგურიანში ახლოს მომავალში მასშტაბური სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება. სრულად განახდება ცენტრალური პარკი, სადაც რეკრეაციული გასართობი და დასასვენებელი სივრცეები მოეწყობა. პარალელურად იგეგმება 17 ქუჩის კეთილმოწყობაც. პროექტის სავარაუდო ღირებულება 11 მილიონი ლარია და პროგრამა განახლებული რეგიონების ფარგლებში განხორციელდება. პრემიერ-მინისტრის ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივის შესახებ ცნობილი გუშინ გახდა. ქვეყნის 63 მუნიციპალიტეტის მასშტაბური განახლება პარალელურად ახალი სამუშაო ადგილების შექმნასაც გულისხმობს. ამნიშნული ტურისტები უკვე ხვდებიან, რომ ყველა სეზონზე სასურველ კურორტს უახლოვდებიან. გზას ბაკურიანის შესასვლელიდან ცენტრამდე 4 წუთი სჭირდება. ეს პირველი ადგილია, სადაც დამსვენებლები იკრიბებიან და ბაკურიანის გაცნობას იწყებენ. მოსახლეობა გვიყვება, რომ სჭირდებათ გზა და ვიზიტორებში პოპულარობის მიუხედავად ინფრასტრუქტურაც დაუძოლდათ. გზები, ტროტუარები კეთდება, ვერ ვიტყვით რომ არ კეთდება, მაგრამ ტურისტი მეც ითხოვს ყოველთვის. ჩვენ ვცდილობთ უცხოეთიდან ყავდეს ტურისტები, აი რო იყოს უკეთესი პარკი, უკეთესი გზები, უკეთესად მოწესრიგებული, მეტი ტურისტი ჩამოვიდოდა. ერთ-ერთი რაც არ არის, ესე ინფრასტრუქტურა ნორმალური. უცხოელს ხო ამით ვერ გააკვირვებ, ხო? თქვათ და რაღაც გასართობი. ფეხით სამსასიარულო პირველ რიგში და სკვერი და რაღაც პარკი და რამე. ნუ გავდეს კურორტს. ცენტრალური პარკი კი ყველა სეზონზე დატვირთული ბაკურიანის მთავარი გასართობი სივრცეა. ვიზიტორებს აქ გასართობი ინფრასტრუქტურა ხვდება, თუმცა რაც მუშაობს, სიძველის კვალი იმასაც ატყვია. დაზიანებულია წლების წინ გაკეთებული სპორტული სივრცეებიც. პროექტმა, რომელიც იგეგმება, ეს სივრცე ასე უნდა გარდაქმნას. სამუშაოების წინასწარი ღირებულება 11 მილიონი ლარია და მოიცავს დასასვენებელ, გასართობ და რეკრეაციულ ზონებს.
ბაკურიანის რეაბილიტაციის პროექტი. ეს გულისხმობს ბაკურიანის მთლიან ურბანულ განახლებას. საუბარია 17 ქუჩაზე, სადაც უნდა მოეწყოს საფეხმავლო ბილიკები, ასევე ველობილიკები. არსებობს უკვე პროექტი, რომლის ღირებულებაც არის 11 მილიონი. ეს გულისხმობს ამ აღნიშნულ პარკში, ცენტრალურ პარკში ხოკეის მოედნის მოწყობას, სპორტული მოედნების მოწყობას, დასასვენებელ სივრცეებს, ასევე სავაჭრო ობიექტებს, რომელსაც გამოიყენებს ჩვენი მოსახლეობა და ადგილობრივი მოქალაქეები, მოსახლეობა დასაქვდება. ბაკურიანის განახლება საქართველოს მთავრობის ახალი პროგრამის განახლებული რეგიონების ფარგლებში იგეგმება. მუნიციპალური განვითარების ფონდი და სპეციალური კომისია 63 მუნიციპალიტეტში ურბანული განვითარების პროექტებს არჩევს. მიზანი ადგილობრივი მოსახლეობისთვის ეკონომიკურ-სოციალური გარემოს გაუმჯობესება. ეს მოიცავს როგორც მუნიციპალიტეტების ცენტრებს, ამავე დროს საინტერესო ლოკაციებს, იმ ადგილებს, რომელსაც ტურისტული პოტენციალი გააჩნია, აქვს რაღაცა განსხვავებული, რასაც შეუძლია შექმნას დამატებითი შემოსავალი, დამატებითი სოციალური დატვირთვა ქონდეს და კეთილდღეობა შექმნას დოულათი მუნიციპალიტეტებისთვის. პროექტები, რომელიც შეიძლება დაფინანსდეს კომისიის მიერ, იქნება განხილული. პირველი სხდომა 5 მაისს არის გათვალისწინებული. ახალი პროგრამის შესახებ ინიციატივა გუშინდელ მთავრობის ხდომაზე პრემიერ-მინისტრმა თავად წარადგინა. დაგეგმილი სამუშაოები მოსახლეობისთვის ცნობილი ეტაპობრივად მიმდინარე კვირის განმავლობაში გახდება. პროგრამა 4-წლიანია და ბიუჯეტი 500 მილიონ ლარში ადგენს. ერთ-ერთი მთავარი მოლოდინი მოსახლეობის დასაქმებას უკავშირდება. ჯამში სამუშაო ადგილების შექმნას 15,000 მოქალაქისთვის ვარაუდობენ. დღესვე საქართველოს პრემიერ-მინისტრმა განვითარების 10-წლიანი გეგმის შემუშავებასა და ქვეყნის მასშტაბური განახლების პროგრამაზე ევროპის საინვესტიციო ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილმა ამ პროცესში პარტნიორების მხარდაჭერის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. საუბარი გლობალური პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლაში არსებულ ეკონომიკურ გამოწვევებსაც შეეხო. ირაკლი ღარიბაშვილის შეფასებით, ქვეყნის განვითარებისათვის ევროპის საინვესტიციო ბანკის მიერ დაფინანსებული მიმდინარე საინვესტიციო პროექტები განსაკუთრებით პოსტპანდემიურ რეალობაში მნიშვნელოვანია. ახლა კი გავიგებთ, ვინ იქნებიან გადაცემა იმედის ფაქტორის სტუმრები და რა თემებზე იქნება საუბარი. ამას ხო მაგდა ანიკაშვილი პირდაპირ ეთერში გვეტყვის. მაგდა, საღამოშვიდობს. საღამოშვიდობისა. იმედის ფაქტორის მთავარი თემა ცხადია იქნება დღეს დაწყებული ახალი ეტაპი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში. დასრულდა პარლამენტის ბოიკოტი, ეს 6-თვიანი დაძაბული მოლაპარაკება და ამასთან გაევლო მკვეთრი ზღვარი პროდასალურ და ანტიდასალურ ოპოზიციას შორის. მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერები საკანონმდებლო ორგანოში უფლება მოსილების შესრულებას შეუდგნენ. ქუჩაში დარჩენილები კი პრაქტიკულად თამაში გარემ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. აი ამ ახალ მოცემულობაზე ვიმსჯელებთ სტუმრებთან ერთად ქართული ოცნებიდან ირაკლი ქადაგიშვილი, ოპოზიციიდან სხვადასხვა პარტიებიდან ვახტანგ მეგრელიშვილი, ლევან იოდელიანი, პაატა მანჯგალაძე მონაწილეობენ დღეს გადაცემაში. გავიგებთ, ვინ როგორ განმარტავს ამნისტიასთან დაკავშირებულ ჩანაწერს, რა ბედიელის კანონპროექტს და ნიკა მელიას თავისუფლებას. ასე რომ არ გამოტოვო ზუსტად 23 საათზე იმედის ფაქტორი დაიწყება. დიდი მადლობა მაგდა, წარმატებულ ეთერს გისურვებთ. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში, რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას 20 საათზე. საქართველოს კახი კავსაძის გარეშე დიდი ხელოვანის გარდაცვალებას მთავრობის მეთაური, პარლამენტის თავმჯდომარე და ყოფილი პრემიერ-მინისტრი ეხმიანებიან. ძალიან წუხვა, რომ დღეს კიდევ ერთმა დიდმა ქართველმა დაგვტოვა. გარდაიცვალა ნამდვილი სახალხო არტისტი, ყველათაობის ქართველი მაყურებლისათვის განსაკუთრებულად საყვარელი, სიცოცხლეშივე ლეგენდად ქცეული კახი კავსაძე. მისი დაუვიწყარი როლები საყოველთაო აღიარებას იმსახურებს ყველათაობაში. სწორედ ამიტომ ის ქართველმა ხალხმა ყველაზე დიდი ჯილდოთი, უდიდესი სიყვარულით დაასჯილდოვა. უსამძიმრებ ამდიდი ადამიანის და მსახიობის გარდაცვალებას, მის ოჯახს, ახლობლებს, მთელ ქართულ საზოგადოებას, წერს ირაკლი ღარიბაშვილი. პარლამენტის სახელით სამძიმარს უცხადებს გარდაცვლილის ოჯახს და ახლობლებს კახა კუჭავა. პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებით, ყველასათვის საყვარელმა მსახიობმა, ქართული კინოსა და თეატრის ლეგენდამ, მისი შემოქმედებით კაცთმოყვარეობის, პატრიოტიზმის, ბაშკაცობის მაგალითები მოგცა და დაგვიტოვა. რთულია, როდესაც უყურებ, როგორ გტოვებენ დიდი ქართველები, თუმცა მხოლოდ ის თუ გვანუგეშებს, რომ
მათი მემკვიდრეობა უკვდავია. ეს ბიძინა ივანიშვილის სიტყვებია. ქართული ოცნების დამფუძნებელი აღნიშნავს, რომ საქართველომ კიდევ ერთი გამორჩეული ადამიანი დაკარგა. კაცი, რომელიც ყველას გვიყვარდა. არაჩვეულებრივი მსახიობი, რომელმაც ქართული თეატრი და კინო თაობებში აყვარა. კახი წავიდა, მაგრამ მისი სახე სამუდამოდ დარჩება ჩვენს მოგონებებში. ამიერიდან კახის მიერ შექმნილ უკვდავ როლებში განაგრძობს არსებობას. კახი ჩვენს მეხსიერებაში სამუდამოდ დარჩება როგორც ლაღი და განუმეორებელი სიკეთითა და სიყვარულით სავსე რაინდი, ამბობს ბიძინა ივანიშვილი. ლეგენდარული მსახიობი 85 წლის ასაკში გარდაიცვალა. ბოლო ორი თვის განმავლობაში კახი კავსაძე პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში მკურნალობდა. 60 წლის განმავლობაში გენიალურმა ხელოვანმა არაერთი დასამახსოვრებელი როლი შექმნა თეატრის სცენაზე თუ კინოში. დიდ მსახიობს საზოგადოება და მისი კოლეგები ემშვიდობებიან. ამ ფილმით გამორჩა როგორი დიდი განძი იყო საერთოდ კახი და გამორჩა რამდენად ბევრი დარჩა მას კიდე გადასაღები თურმე, იმიტომ რომ ეს იყო განუსაზღვრელი შესაძლებლობების ადამიანი და არტისტი. ძალიან ტრაგიკული, ძალიან კომედიური, ძალიან პლასტიური, არაჩვეულებრივი მომღერალი, ანუ მას შეეძლო ყველაფერი. ასე რომ დიდი ცხოვრებიდან სიცოცხლეს კი არ ემშვიდობება, ახალგაზრდობას ემშვიდობება. ყველაზე კარგ დროს, რომელიც მას ჰქონდა, ეს იყო ახალგაზრდობა, აი იმას ემშვიდობება და იმაზე ტკივა გული. როგორი იყო ჩემი კახი? ვულკანი რო მოიფრქვა, რაღაცა ოკეანე რო ბობოქრობს და რო ვერ დაცხრება, აი ასეთი რაღაცა უკიდე განო ენერგიის პატრონი. აა ისეთი მოზღავებული ენერგია ქონდა, რომ აი ასე მგონია, აი თითქოს აი რო ეძინა მხოლოდ მაშინ იყო მშვიდად, მაგრამ არც მაშინ არ იქნებოდა მშვიდად. ალბათ სიზმრებშიაც რაღაცა საქმეს არჩევდა, ვობოქრობდა, რაღაცას ყვებოდა იუმორით. არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, ძალიან გვიყვარდა, სუყვარდეს. ესა სიტუაცია ღამით ძალიან დაიძაბა, დაიწყო დარბევა, ხედავ ხალხი მორბის თეატრისკენ. მაშინ მე ჭიშკარი გავაკებინე და ხალხი ეს უზარმაზარ ტალღად თეატრში შემოვიდა. არ იყო უბრალო მოვლენა კახი კავსაძე ქართულ, არამარტო თეატრალურ კინოხებს, საერთოდ ხელოვნებაში. უტრირებული იყო ხოცი, რაღაც ახტაცებული იყო ხოლმეს. რაღაცის მტკიცებაში იყო, სიმართლის ძიებაში იყო. მადლობა კახი კავსაძეს ყველა კალბინი დღისათვის. ეკუთვნის ერთი ორდენი მიანის კაცების. ოეში გენას, გოპრას, გენას, გენას. Ei! Vai Don Quixote va. Bajete la gente. Se marcharon chuli. Igor Grinda. Empuje. Chamosquida. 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 Aba. Figura. Oh, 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 oh. Aba. Bravo. Bravo. მანამდე თუ ეგონა რომ შემთხვევით ქონდა არჩეული პროფესია, მე ყველას დაამტკიცა რომ ის როგორი აუცილებელი იყო. დაიწყო ჯერ ეპიზოდური როლებით, მერე მეორე მხარისხოვანი როლებით, მერე მთავარი როლებით კინოში და შექმნა ძალიან მნიშვნელოვანი გალერეა, რომელიც ესეთი ძვირფასია ჩვენთვის. ნებისმიერი ადამიანი, რომელიც მოვა საქართველოს ხელოვნების სასახლეში, იმისათვის რომ ნახოს ქართული კულტურის ისტორია, აუცილებლად უნდა გაიაროს ეს თახი. და ვერაივლის რამდენიმე უკვდავ სახელს. აი ერთ-ერთი არის კახი კავსაძე, მისი ანაბეჭდი, რომელიც პირადად მან დატოვა და არის დასტური იმისა, რომ ქართული კულტურის ისტორია ამ ადამიანის გარეშე წარმოუდგენელია. სიჩუმე! მე არტისტი ვარ, კახი კავსაძე. Thank you.
ახალ არტისტი მასხარა. წავედი, წავედი. ახლა პანდემია 17 გარდაცვლილი და 1578 ინფიცირებული, ასეთია ბოლო დღეღამის COVID სტატისტიკა ქვეყანაში. აქედან 1000-ზე მეტი თბილისში, 128 აჭარაში გამოვლინდა. რაც შეეხება ვაქცინაციას, ეპიდემიოლოგები აცხადებენ, რომ აცრის გარეშე ქვეყანა COVID-19-ს ვერ დაამარცხებს და ამიტომ იმუნიზაცია საერთო სახალხო მოძრაობად უნდა იქცეს. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ინფორმაციით, ამ დროისათვის კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინით 40,000-ზე მეტი აცრაა ჩატარებული. ვაქცინის ორივე დოზა 3,682 ადამიანმა მიიღო. მასობრივი ვაქცინაციის დასაწყება დამატებითი გადაწყვეტილებებია საჭირო და მათ იმუნიზაციის ექსპერტთა საბჭო უახლოეს მომავალში მიიღებს. სავარაუდოდ პროცესი წლის მეოთხე კვარტალში დაიწყება. მანამდე კი სინოფარმით ვაქცინაციისთვის ასაკობრივი ზღვარი 18 წლიდან განისაზღვრა. დღესვე მთავრობის მეთაურმა ფაიზერის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესა და აღმასრულებელ დირექტორთან ვაქცინის დამატებით მილიონი დოზის მოწოდების საკითხი განიხილა. სინოფარმის რეგისტრაციის პანჯარა დღეს საღამოს 8 საათზე გაიხსნა, რაც ნიშნავს, რომ 4 მაისიდან ჩინური წარმოების ვაქცინით აცრას 18 წელს ზევით ასაკის ნებისმიერი მოქალაქე შეძლებს. დღესვე იმუნიზაციის საბჭოს ხდომაზე გაირკვა, რომ მომდევნო თვეებში ქვეყანა ფაიზერის, ასტრაზენეკასა და სინოფარმის დამატებით დოზებს მიიღებს. ჩვენ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ მილიონამდე ფაიზერის დოზას მივიღებთ, თუმცა ვაზუსტებთ, როდის იქნება მოწოდების ვაზა ფაიზერის დოზაზე. ასევე ჩვენ გვაქვს ზუსტი ინფორმაცია, რომ მივიღებთ 43,000 ასტრაზენეკას 30 აპრილისთვის, დამატებითი 43,000 დოზა ასტრაზენეკას იქნება მოწოდებული მაისის თვეში. სინოფარმთან ასევე წარმატებით მიმდინარეობს მოლაპარაკება. ფაიზერის დამატებითი მილიონი დოზის მოწოდების საკითხი თავად პრემიერ-მინისტრმა განიხილა ფაიზერის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარესა და აღმასრულებელ დირექტორთან ერთად. ვისაუბრეთ საქართველოში ფაიზერის დამატებითი დოზების მიღების კუთხით, ლოჯისტიკურ და ტექნიკურ მზადყოფნაზე, მათ შორის ულტრაცივი ჯაჭვის სისტემის კუთხით, ასევე ვაქცინაციის პროცესის მიმდინარეობაზე. აღნიშნე, რომ ფაიზერის ვაქცინა საქართველოში მაღალი სანდოობით სარგებლობს. ყურადღება გავამახვილეთ ვაქცინაციის ეროვნულ გეგმაზე, რომელიც წლის ბოლომდე მოსახლეობის 60%-ის ვაქცინაციას ისახავს მიზნად და ამისთვის ვაქცინის შესაბამისი დოზების დროულად მობილიზების განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე. დღეს განიმარტა, რომ ვაქცინაციის ასაკის ზღვრის დაწევა არ ნიშნავს ქვეყანაში მასობრივი იმუნიზაციის პროცესის დაწყებას და რომ ეს შესაძლებელი მხოლოდ მას შემდეგ გახდება, რაც ქვეყანა დამატებით დოზებს მიიღებს. ჯერჯერობით მოიხსნა ლიმიტები, ასე ვთქვა, და ყველა შეუძლია, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არ ნიშნავს სამწუხაროდ ვიქნებოდი ბედნიერი, რომ ეს ყოფილიყო მასობრივი ვაქცინაცია. ვაქცინა არის საკმაოდ მაღალ ეფექტური, 79% არის, ასე ვთქვა, სიმპტომური დაავადების საწინააღმდეგო ეფექტი. იმას, რომ ჩინური ვაქცინა ეფექტიანია, იმუნიზაციის საბჭოს სხვა წევრებიც ამტკიცებენ, თუმცა ამ პრეპარატის შემთხვევაში სპეციალურ კითხვას დამატებითი პუნქტები ემატება. განსაზღვრულია ის ჯგუფები, რომელთათვისაც სინოფარმის აცრა რეკომენდებული არ არის. ადამიანს თუ აქვს, თქვათ, ახლა ვაქცინის ან რომელიმე ვაქცინაზე რთული ალერგიული რეაქცია ანამნეში, მაშინ რეკომენდებულია, რომ ეს ვაქცინა არ გამოიყენონ. თუ ადამიანს აქვს მძიმე რეფრაქტერული, როგორც სამედიცინო ტერმინი არსებობს, ეპილეფსია, ასე დროს წერია, რომ არ გამოვიყენოთ. ასევე სიფრთხილე არის, თუ აქვს, თქვათ, ისეთი არტერიული წნევა, რომელიც არ ემორჩილება არანაირ მედიკამენტებს. სულ რამოდენიმე კითხვა არსებობს სიფრთხილის თვალსაზრისით გამომდინარე, რომელიც ამ ჩეკლისტში იქნება დამატებული. აცრის გარეშე პანდემია და ეპიდემია ჩვენთან არ დასრულდება, არ დამთავრდება, თუ არა ვიცერით. და ამიტომაც აქ ეს უნდა იქცეს საერთო საზოგადოებრივ სახალხო მოძრაობად წელს ქვეყანაში. ამაზე დიდი პრიორიტეტი არ უნდა იყოს. ვაქცინაცია დაასრულებს იმას, რომ აღარ დაგვეღუპება ადამიანები. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია ჩინური წარმოების ვაქცინა სინოფარმს გადაუდებელი გამოყენების სიაში დიდი ალბათობით კვირის ბოლოს შეიტანს. იმუნიზაციის ექსპერტთა ჯგუფი საკითხზე 29 აპრილს იმსჯელებს. ძიმე ეპიდვითარება მსოფლიოში, განსაკუთრებით კი ინდოეთში, 350,000-ზე მეტი ინფიცირებული და 3,000-მდე გარდაცვლილი ყოველდღიურად. ასეთია
ამ ქვეყანაში COVID სტატისტიკა სოფლიოს თხოვს დახმარებას ინდოეთის საავადმყოფოებში საწოლების, სამედიცინო პერსონალის და ჟანგბადის ბალონების მწვავე დეფიციტია. კრემატორიუმების გადატვირთვის გამო COVID-ით გარდაცვლილებს პირდაპირ ქუჩაში წვავენ. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციამ ინდოეთს დასახმარებლად მეტ პერსონალი უკვე გაუგზავნა. ევროკავშირი და შეერთებული შტატები კი ქვეყანას მედიკამენტებით, სამედიცინო ტექნიკით და ჟანგბადის კონტეინერებით ეხმარება. Ქართული მხარე საერთაშორისო პარტნიორებს უკანონო პატიმრობაში მყოფი საქართველოს მოქალაქეების გასათავისუფლებლად ძალისხმევის გაძლიერებისკენ მოუწოდებს. ოფიციალური თბილისის საოკუპაციო ძალების უკანონო პატიმრობაში მყოფ ზაზა გახელაძის, გენადი ბესტაევისა და ლაშა ხეთერელის უპირობო გათავისუფლებას კიდევ ერთხელ მკაცრად ითხოვს. ერგმეთში გამართულ შეხვედრაზე ასევე განიხილეს ყველა ის მნიშვნელოვანი ინციდენტი, რომელიც საოკუპაციო ხაზის გასწვრივ უსაფრთხოების გარემოს აზიანებს, მათ შორის უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის ფაქტები. უსაფრთხოების საკითხების პარალელურად საუბარი ჰუმანიტარულ საკითხებსაც შეეხო. მომდენო შეხვედრა ერგმეთში ივნისში გაიმართება. კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ცენტრალური ხელისუფლების პოზიცია, რომ ჩვენ ვიქნებით შეურიგებელი ამ თითოეულ უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის ფაქტთან, რაც შეეხება უკანონო პატიმრობაში მყოფ ჩვენს თანამოქალაქეებს. დიალოგი გრძელდება. ვფიქრობ, რომ ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები გამომდინარე პროცესის დინამიკიდან გააქტიურებენ თავის ძალისხმევას. შესაძლოა ეს ნაბიჯები არ არის ისეთი სწრაფი, რისი მოლოდინიც და ჩვენ სურვილი ჩვენ გაგვაჩნია, მაგრამ გარწმუნებთ, რომ სახელმწიფო დგამს ყველა ნაბიჯს. იგივე გაიმეორა ცხინვალის წარმომადგენელმა, რაც წინა შეხვედრაზე, რომ გაამარტივეს ავადმყოფებისათვის, ჯანმრთელობის პრობლემის მქონე ადამიანებისათვის კონტროლებად ტერიტორიაზე გადმოსვლა. ასევე ისაუბრეს ეპიდემიოლოგიურ სიტუაციაზე, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზეა შექმნილი. უახლოეს მომავალში იწყებენ ვაქცინაციის პროცესს რუსული ვაქცინა სპუტნიკით. კონკრეტულ შედეგად შეიძლება ჩაითვალოს ის, რომ დაინიშნა ტექნიკური შეხვედრები, რომლებიც ადგილზე ამ სასოფლო-სამეურნეო სამუშაოებთან დაკავშირებით, რომელიც უნდა დაიწყოს და ზოგან დაწყებულია კიდეც, ადამიანებს ადგილზე პრობლემები რო არ შეექნათ, უსაფრთხოების გარემო მაქსიმალურად რო იყოს დაცული და ასევე სარწყავი არხების მოწესრიგებაზე. დავით გარეჯის საქმეზე ბრალდების მხარეს მოწმე გამოიკითხა ლევან ჯღარკავა. მსხდომაზე თქვა, რომ კომისიის წევრობის პერიოდში არცერთ მსხდომაზე, რომელსაც თავად ესწრებოდა გარეჯის საკითხი, არ განხილულა. ეს დაადასტურა ბრალდებულმა ივერი მელაშვილმაც. ბატონი ლევანი იყო, რა თქმა უნდა, კომისიის წევრი. ახლა მას აზერბაიჯანთან დაკავშირებით, როგორც ასეთი არსებით განხილვებში ახლა მონაწილეობა არ მიუღია. შეტყობები, როდესაც იმართებოდა, მიდიოდა წინასწარ განხილვები, სანამ შეხვედრები იმართებოდა მეორე მხარესთან, მაგრამ უბრალოდ ახლა ლევანი ახლა იმ დროს იყო, რომ აზერბაიჯანთან არც გამართულა ახლა სხდომა და შესაბამისად თავისი კომპეტენციიდან გამომდინარე ახლა არ ყოფილა, არ მიუღია არსებით განხილვებში, რაღაც განხილვებში მონაწილეობა. დაიკითხა ერთი მოწმე, მისი ჩვენება ბუნებრივია, მნიშვნელოვანი არის სამართლებრივი შეფასებისათვის, იმიტომ რომ ეს ჩვენება უნდა შეფასდეს სხვა მტკიცებულებთან, სხვა მოწმის ჩვენებებთან ერთობლიობაში და ასევე დოკუმენტებთან ერთობლიობაში. როდესაც ჩვენ ფარულ საგამოძიო კოდებების შედეგად მოპოვებული მტკიცებულებები ვიდეო აუდიო მასალა გავასაჯაროვეთ, საზოგადოებამ ნახლად დაინახა, რომ დავით გარეჯის მიმდებარე ტერიტორიაზე, განსაკუთრებით ჩიჩხდურის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე კონკრეტული მონაკვეთების შეთანხმებასთან არსებობდა წინააღმდეგობები, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც შედგა ეს შეთანხმება საქართველოს აზიანებ. რაც შეეხება მოწმეს სწორედ იმ პერიოდში იყო ამ კომისიის წევრი და მიუხედავად იმისა, რომ წესი და რიგით ბუნებრივია ყველა საკითხის განხილვაში, მით უმეტეს ამ კონკრეტულ მონაკვეთთან და სხვა მონაკვეთებთან განხილვაში და გადაწყვეტაში უნდა ყოფილიყო ჩართული, არ იყო ჩართული. დღის ყველა სიახლეს გაიცნობით ვებ-გვერდზე იმედი ნიუს წერტილიჩი. ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო იმედის ეთერში FM 105.9 წინ სპორტის სიახლეებზე. დიმიტრი ობულაძე გეთით. ნახვამდის.